საქართველოში ვიზიტად მყოფი რუსული ოპოზიცია განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმებს გაეცნო. ჩვენ ქვეყანაში გატარებული რეფორმით პარტიების სოლიდარობის რუსეთის კორუფციისა და განუკითხაობის გარეშე საერთაშორისო ამნისტიის წევრები და პოლიტიკური ექსპერტები დაინტერესდნენ. ისინი განათლების მინისტრს პირადად შეხვდნენ და მასთან ერთად ახლად გახსნილი მასწავლებლის სახლი გაათვალიერეს. მათ შორის დისტანციური სწავლების ცენტრი და უნიკალური ფიზიკის ლაბორატორია. შეხვედრას რუსი ჟურნალისტი ოლეგ პანფილოვიჩი დაესწრო. Stupnebi მასწავლებელთა ტრენინგებსაც დაესწრნენ კატისტიპის საათესტატო გამოცდების სკოლის მანდატურების და სხვა ინიციატივების შესახებ. Მათ ინფორმაცია პირადად განათლებისა და მეცნიერების მინისტრისგან მიიღეს. Ერთი კვირა ვცდილობთ მაქსიმალურად გავეცნოთ ყველა იმ რეფორმას, რომელიც საქართველოში ხორციელდება. Უკვე ჰქონდა შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრთან. Ამჯერად განათლების და მეცნიერების მინისტრთან დიმიტრი შაშკინთან ერთად საქართველოში მიმდინარე განათლების რეფორმაზე ვსაუბრობთ. ჩვენს დელეგაციაში იმყოფებიან როგორც ჟურნალისტები, ასევე ოპოზიციონერები. Საქართველოში მიმდინარე განათლების რეფორმა ჩვენთვის ყველასთვის ერთნაირად საინტერესოა. Ეს არის ახალგაზრდა ოპოზიციონერთა ჯგუფი, რომელიც პუტინის რეჟიმს ებრძვის. Ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკოსებმა დაინახონ რეფორმები, რომელიც თქვენს ქვეყანაში ტარდება. Სწორედ ამ მიზნით იმყოფებიან რუსი ოპოზიციონერები დღეს საქართველოში. ისინი გაკვირებულნი არიან, რადგან თავად ხედავენ, თუ რამდენად განსხვავდება არსებული რეალობა იმ პროპაგანდისგან, რომელსაც რუსეთი იწევა. Ქვეყანა, რომელიცაც აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები, ცდილობს, რომ გადაიღოს ჩვენგან მაგალითი იმ რეფორმების, რომელიც ხორციელდება ჩვენ ქვეყანაში, რაც მეტყველებს კიდევ ერთხელ იმაზე, რამდენად წარმატებული ქვეყანა არის საქართველო და რამდენად წარმატებული რეფორმები ხორციელდება ჩვენ ქვეყანაში.